Stichia Samegrelo și Challenge Hisraioni Sopel, Obuji, Mosahleba, Gare Samparo Samot, Elidat, Borelia Sahnausat, Zimice, Vida, Ezobidazia, Nebulia. Challenge Hidan Polo, informații, Chems, colegas, Guram, Roga, Vasfurtaut, Guram, Rahteba, am doresc Challenge Hashi. Ჩვენ ამ წუთებში ვრჩებით წალენჯიხის მუნიციპალიტეტის სოფელ ობუჩში, რომელიც როგორც აღნიშნეთ, სტიქია მნიშვნელოვნად დააზარალა, დათმორილია ეზოების საცხოვრებელი სახლების პირველი სართული და რაც ყველაზე მთავარი და მოსახლეობისთვის მტკივნეული პრობლემატური თემა, ეს არის განადგურებულია სახნავსათე სიმიწის ნაკვეთები. მოსახლეობა შიშობს, რომ მოსავლის გარეშე დარჩება, სტიქიამ განადგურა სიმინდის ხანები, ვენახები, ზოგიერთ ადგილას, ძირითადად დაბალი ზონის სოფლებში ნათესების ხელმა მთლიანად წაიღო. სოფელ მთელი ღამის განმავლობაში წვიმდა, წვიმა იმდენად ძლიერი იყო, რომ სოფლის მოსახლეობას ვაზის გადარჩენის იმედიც აღარ აქვს. დღეს დილიდა კი ჩვენ ვიმყოფებოდით რამდენიმე სოფელში, სტიქიამ საკუთარი კვალი დატოვა სოფლებში ფახულანი, ჭალა, საჩინო და ჩქვალონი, თუმცა როგორც უკვე გითხარით, ყველაზე მეტად სოფელი ობუჯი დაზრალდა. სახლებში, სადაც წყალმა შეაღწია, დაზიანდა ავეჯი და საყოფაცხოვრებო ტექნიკა, ასევე დაიხოცა შინაური ფრინველი და პირუტყვი. ჩვენ ვესაუბრეთ ასევე წალენჯიხის მუნიციპალიტეტის ერთ-ერთი სოფლის ფახულანის ერთმუნებულს ჯონი გოგოხიას, რომელიც აცხადებს, რომ ზარალის დათვლის შემდეგ მოსახლეობის დახმარება მოხდება, თუმცა პირველ რიგში მისი თქმით ხელისუფლება დაზიანებული გზების აღდგენაზე იზრუნებს და შიდა საუბნო გზები გარკვეულ მონაკვეთებზე მართლაც ძალიან ცუდ ვითარებაშია, მსუბუქი ავტომანქანით გადაადგილება იქ თითქმის შეუძლებელია. წყალმა ჩამორეცხა ქვა ღორღი ხის მასალა, თუმცა გატმენდითი სამუშაოები ჯერ არ დაწყებულა, როგორც ფახულანის ერთმუნებულს აცხადებს, წყალმა რამდენიმე თვის წინ შეკეთებული გზებიც წაიღო. წალენჯიხის გამგებელმა მოინახულა უკვე დღეს დილიდან რამდენიმე სოფელი და მოსახლეობას ის დახმარებას პირდება. სტიქის ამსახველ კადრებსაც შეეხება, ჩვენი მაყურებელი ამას მომდენო საინფორმაციო გამოშვებებში იხილავს, მიუხედავად იმისა, რომ გზებზე გადაადგილება ნამდვილად შეზღუდულია, მეცხრე არხის გადამღები ჯგუფი ცდილობს სტიქით დაზარალებულ ყველა სოფელში ჩავიდეს. მადლობა გურამ, წალენჯიხიდან სტიქიაზე გურამ როგავა საუბრობდა.